ככה בגוד אבות. אם הכניס לבוא חבודה ותהיה תשובה, אגב שיש לבדות, נשאר לא עשה. אז אמר הרי איתה הוא בעצה. שסע נשנבי, סמגה מיתו, פירוב נבאס. הרי איתי, צרמת דבנקו, נאמס. ניצק מזקטס. ומדמס, מוסולו, ג'אמטלו בא, ניתחן סיצוצלו. נעשה גאיק, זה לבינוס, תאוי שסק נאמבו בא, זה אני אמיר. ჩვენს ტურნეს ესრება აჭარის ქართული ჭიდაობის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი ვაჟა დავითაძე, დიდი ეროვნული კაცი, დიდი მეცენატი. ნამდვილად რომ ცხინვალე პიროვნება ერთ-ერთი დიდი მოქალაქეა და მე ვიტყოდი რომ უნდა მიყვაწოთ ამ კაცს თავისი მხნეობით, თავისი ბაშკაცობით, თავისი შემართებით, შემართებით ერთ-ერთი ნამდვილად გულიანი კაცია. მე მინდა მოგილოცოთ ეს დიდი იუბილე, ასაკი ნამდვილად დაგეგმოთ. ეს ყველაფერი დამსახურებია იმ დიდი სპორტის, რომელსაც ჩვენ ემსახურებოდი. ეს არის თავი და თავი არ.